მოგესალმებით, ტია ჯიზე. ვინ ჩაუგდო ვახო ჩიქოვანს დაბადების დღიდან მარიამ ხატისკაცის და გიორგი შაქარაშვილის ერთად გადაღებული სურათი, ასე აღმოჩნდა დაბადების დღეზე დაუპატიჟებელი ვახო ჩიქოვანი და ნახალოვკის კლასტერი, მოუყვებით თუ მოყვე. სოციალურ ქსელში პოსტს აქვეყნებს ელისო კილაძე. შეგახსენებთ, რომ ახალგაზრდა ფეხბურთელი 4-დღიანი სამძებრო სამუშაოების შემდეგ მდინარე არაქში გარდაცვლილი იპოვეს. მისი გარდაცვალების საქმეზე სამართალდამცავებმა 17 ადამიანი დააკავეს. ყველა მათგან სასამართლომ აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობა შეუფარდა. ცნობისათვის, 10 ივლისს ფეხბურთელის საქმეზე ექსპერტიზის დასკვნა გახდა ცნობილი. როგორც დასკვნაში ვკითხულობთ, სიკვდილის მიზეზია ასფიქსია წყალში დახრჩობით. თუმცა მას სხეულზე სიკვდილის წინა ახლო პერიოდში მრავლობითი დაზიანებები აღენიშნება. გიორგი შაქარაშვილის საქმე 24 ტომამდე გაიზარდა. თუ რადავს ახალ ორ ტომში ჯერჯერობით უცნობია. ანი გაბეჩავას მეგობრები ბოლო რამდენიმე დღეა შინაგან საქმეთა სამინისტროში აქტიურად იკითხებიან. თუმცა რა ინფორმაციას აწვდიან გამოძიებას მედიისათვის უცნობია. 19 წლის ფეხბურთელის საქმეზე დეტალები კვლავ ბურუსით რჩება მოცული. უახლესი ინფორმაციით კი ავთანდილ ბილანიშვილის იგივე კაცროს მეგობარი დაჩი ბუაძე დაიკითხა. ის გამოკითხვაზე რამდენიმე საათის განმავლობაში იმყოფებოდა. დაკითხვის დასრულების შემდეგ მისმა ადვოკატმა მედიასთან კომენტარი გააკეთა. აბსოლუტურად არაფერ შუაში არ არის დაჩი ბუაძე. ეს ყველაფერი ატეხილია ჟურნალისტების მიერ. თითქოს იგი აპირებდა გაქცევას, დამალვას. დაჩი ბუაძე საერთოდ შეხებაში არ არის აღნიშნულ სისხლის სამართლის საქმესთან. კითხვა იყო, სად იმყოფებოდა მეტი არაფერი. მან დაამტკიცა, რომ იმ დღეს საერთოდ არ იყო გასული მცხეთის ტერიტორიაზე. ეს ყველაფერი არის მთავარი არხის და ფორმულას მიერ აგორებული. დაკავებული არ ყოფილა, ჩვეულებრივად მივიდნენ საცხოვრებელ სახლში და სთხოვეს, რომ მისულიყო ჩვენების მისაცემად. დაიკითხა ნორმალურ ვითარებაში და არავითარი ზეწოლა არ არის, იმიტომ რომ ამ პიროვნებას აღნიშნულ საქმეს მასთან არავითარი კავშირი არ აქვს, განაცხადა ადვოკატმა. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები. დალაიქეთ და გააზიარეთ.